მარნეულის ყოფილი მერი თემურ აბაზოვი პატიმრობიდან გაათავისუფლეს. თემურ აბაზოვს ახვეთის ღონისძიება პატიმრობა 10000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ დღეს შეეცვალა. მარნეულის ყოფილი მერი თემურ აბაზოვი პროკურატურამ 13 ივნისს დააკავა და სასამართლომ ახვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა 14 ივნისს შეუფარდა. მას ბრალი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 ტერცი ამუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით 25-155 პრიმამუხლის პირველი და მეორე ნაწილით აქვს აყენებული, რაც მოხელის ან მასთან გათანაბრებული პირისმიერ დამამცირებელ ან არაადამიანურ მოპყრობას გულისხმობს. პირადი ცხოვრების ამსახველი მასალის გადაღება გავრცელების ორგანიზებას გულისხმობს. კიდევ სამი პირის ალახვერდიევის, სულაიმანოვისა და გულიევის მიმართ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. გულიევსა და ალახვერდიევს 157 მუხლის პრიმა პირველი და მეორე ნაწილით აქვს აყენებული. მარნეულის მერმა სასამართლო კომენტარი არის გარეშე დატოვა.